ხანმოკლე პაუზის შემდეგ თავისუფალი სივრცე ეთერში ბრუნდება. მე ჟურნალისტი ვახო ხუზმიაშვილი ვარ, გამარჯობა. დღეს ჩვენ შეკითხვებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძე უპასუხებს. საღამოშვილობისა, ბატონ ზურაბ, მადლობა შესაძლებლობისთვის. მოგესალმებით ბატონო ვახო, საღამოშვილობისა. პრაქტიკულად ერთი თვე გავიდა, რაც უკვე მეორედ ხართ ამ თანამდებობაზე. როგორ ფიქრობთ, რა არის ის მთავარი გამოწვევები, რაც დაგვდათ ამ თანამდებობაზე მოსვლის? რა შეგიძლიათ თქვათ? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩემი პირველი ვრცელი ინტერვიუ გადის აჭარის ტელევიზიით. ეს არის ამავდროულად დიდი პასუხისგებლობაც, დიდი ნდობაც. თქვენ აღნიშნეთ, რომ მე მეორეჯერ უკვე შევდექი მუშაობას და ეს არის ორმაგი ჩემთვის პასუხისგებლობა. რა თქმა უნდა, ბევრი რამ არის გასაკეთებელი, მინდა ვისარგებლოს შემთხვევით და პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ჩვენს გუნდს, მინდა მართლ პარტიას მადლობა გადაუხადო ნდობისათვის. იმ ესტაფეტისთვის, რომელიც გადმოცა ჩემმა წინამორბედმა ბატონ სულხან თამაზაშვილს, ასევე მადლობა გადაუხადო. ჩვენი პრიორიტეტები არის უცვლელი, ჩვენი ქვეყნის სწრაფი განვითარება, მშვიდობიანი სვლა წინ ქვეყნის, რეგიონის განვითარება, სწრაფი ინფრასტრუქტურული პროექტები, ძლიერი საქართველო, მიმზიდველობა, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ტურისტული სეზონი, როგორც იცით, ძალიან მალე გვექნება გახსნა ტურისტული სეზონი. ეს არის ის მნიშვნელოვანი პრიორიტეტები, რაც დგას დღის წესრიგში და რა თქმა უნდა, მთავარი, ეს არის ღირსეული პირობების შექმნა ჩვენი მოსახლეობისათვის. ბატონ ზურაბ, თქვენ ამ ეტაპზე რაც იკვეთება, მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები არ გაგიხორციელებიათ. აპირებთ თუ არა და რა დონეზე მოხდება ეს თუ იგეგმება? მადლობა კითხვისთვის, ბატონო ვახო. როგორც მოისმინეთ, ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები, პრიორიტეტები ჩვენი რეგიონის განვითარებისათვის. და რა თქმა უნდა, როცა საუბრობთ ჩვენ საქმეზე, პროფესიონალიზმზე, ერთგულებაზე, გამოცდილებაზე, ძლიერ კადრებზე და რა თქმა უნდა, ხალხზე ზრუნვა. ეს არის უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი გუნდისთვის და ზუსტად ის გუნდი, ვინც მოყვება ჩვენ ამ ფერხულში, მათთან ერთად გავაგზავნებთ მუშაობას. კიდევ ერთხელ გავმეორდები, ეს არის ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტი, ადამიანებთან, ჩვენს მოსახლეობასთან, ჩვენს რეგიონთან სწორი აქცენტების გაკეთება, ეს არის რა თქმა უნდა თითოეული ჩვენთაგანის მთავარი პრიორიტეტი, ყველა საჯარო მოხელის და რა თქმა უნდა, აი ამ კრიტერიუმებით იქნება გაკეთებული შეფასებები. ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს ყველა საინტერესებს. რა იგეგმება ქალაქ ბათუმში, რა იგეგმება მთლიანად რეგიონში და სოციალური საკითხები. რა შეგიძლიათ აი ამაზე რა ისაუბროთ? დიახ, ბატონო ვახო, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ჩვენთვის გამოწვევაც, პასუხისგებლობაც, რეგიონის განვითარება, სწრაფი ტემპებით წინსვლა. დღეს ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმები ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით. დაწყებული მთავარი რაც არის, ეს არის დავიწყებ საუბარს მაგისტრალებით, გზებით, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდი მოდის და შესაბამისად სეზონი, შესაბამისად გჭირდება მოწესრიგებული საგზაო ინფრასტრუქტურა. მინდა ვთქვა, რომ მახინჯაურიდან დაგეგმილი არის მნიშვნელოვანი პროექტი. ფაქტიურად რკინიგზის სადგურამდე დაგეგმილი არის ახალი 4-ზოლიანი გზის მშენებლობა, რომელიც დაწყება უკვე დაანონსებული არის და სწრაფი ტემპებით გაგრძელდება მისი მშენებლობა და მოხდება დაერთება ახალ უпростоად 2016-18 წლებს გაკეთებულ პროექტზე, გულისხმობ ბათუმის შემოსასვლელში ესტაკადას, რომელიც ჩვენი ხელისუფლების მიერ იყო დაანონსებული და გაკეთებული. ასევე ზოგადად რეგიონის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა არის ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტი. მაღალმთიანი აჭარა, თქვენ იცით, რომ ჩვენ მუშაობთ უმნიშვნელოვანეს პროექტზე ხულო-ზარზმის გზის მშენებლობის თვალსაზრისით და ვფიქრობ, წლევანდელ შუამთობას ჩვენ შევხვდებით უკვე დასრულებული ინფრასტრუქტურით. დარჩენილი არის სულ რაღაც 4 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც წელს დასრულდება, მიმდინარეობს ინტენსიური სამუშაო პროცესი. რაც გაადვილებს სამხრეთ-ჯავახეთიდან უკვე აჭარაში ჩამოსვლას, ასევე მაღალმთიანი ჩვენ კურორტზე პრობლემების გარეშე კომფორტულად ასვლას ხელს შეუწყობს და ამავდროულად მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი რეგიონისთვის. თქვენ იცით, რომ არასდროს არ ყოფილა გაზიფიცირებული მაღალმთიანი აჭარა და ზუსტად ჩვენი ხელისუფლების პირობებში მოხდა ამ პროექტის
დაწყება, განხორციელება. დღეს უკვე მილი აყვანილი არის ხულომდე, ხულოს მუნიციპალიტეტამდე და ასევე სამცხე-ჯავახეთიდან მილი ჩამოსული არის გოდერძის უღელტეხილზე, უშუალოდ კურორტ გოდერძზე. აქაც დარჩენილი არის რამოდენიმე კილომეტრი და სრულად დასრულდება ამ პროექტის მშენებლობა. ეს იმას ნიშნავს, რომ აჭარას უწყვეტ რეჟიმში მიეწოდება გაზი, როგორც დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით, ასევე სამცხე-ჯავახეთიდან. ავარიული გათიშვის შემთხვევაში აჭარა სრულად იქნება გარანტირებული გაზით და ამავდროულად ეს არის მაღალმთიანის გაძლიერება, მთის გაძლიერება. ზოგადად ჩვენი პრიორიტეტია მთაში შეიქმნას მეტი წარმატებული პროექტები დაინერგოს, განხორციელდეს. ცოტა მოგვიანებით მე ვისაუბრებ გოდერძის უღელტეხილზე და იქ არსებულ ახალ ინფრასტრუქტურაზე სამთო-სათხილამურო კურორტის მიმართულებით, თუმცა ჩვენი მთავარი პრიორიტეტია გავაძლიეროთ მთა. იქ როცა იქავა, ასე ვთქვათ, ბუნებრივი აირი, შესაბამისად ნაკლებად გაიჭრება ხე-ტყე. თქვენ იცით, რომ ბევრი ეროზიული ზონები გვაქვს, არის საშიშროება, ზვალსაშიშრო ადგილები არის და ზუსტად ბუნებრივი არის ხელშეუწყობს, რათა იქ მოეწყოს პატარა ზომის საწარმოები, საოჯახო ტიპის სასტუმროები, ნაკლებად გაიჩაღოს ხე-ტყე და შესაბამისად მეტი წარმატება იყოს მაღალმთიან აჭარაში. ეს და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები მე შემიძლია ძალიან ბევრი ვიყო. ბატონ ზურაბ, არაფრით არ შემიძლია არ გკითხოთ ოცნების ქალაქთან დაკავშირებით, წლებია ეს პრობლემა არის, როდის დასრულდება მთლიანად ეს პროექტი? სანამდე ოცნების ქალაქს შევეხები, მინდა მაინც ბატონო ახლა აღნიშნო, სულ ეხლა ხან სტუმრად ყავდა ქალაქში საქართველოს ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი რეზო სოხაძე, ჩვენ ერთად მოვიარეთ სანაპირო ზოლი, დავგეგმეთ რეაბილიტაცია ჩვენი ბათუმის მთავარი სავიზიტო, ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათის ბათუმის ბულვარის 2026-28 წლებში დაგეგმილი არის სრული რეაბილიტაცია ბულვარის. აბსოლუტურად ყველა ბილიკის მოწყობა, ახალი გარეგანათების სისტემების მოწყობა, პრომინადის ახალი პრომინადის დაგება, ეს არ არის მხოლოდ ერთ ნაწილზე საუბარი, არის მთლიანად თელ პერიმეტრზე შავი ზღვისპირეთის ჩვენი რეგიონის დაწყებული ძველი ბულვარიდან დამთავრებული სარფამდე. და ერთი სიახლე რაც მინდა გითხრათ, ჩვენ მუშაობთ პროექტზე, რათა ჭოროხის მდინარე ჭოროხზე მოვაწყოთ და ავაშენოთ ახალი საფეხმავლო ხიდი, რომელიც დააკავშირებს ბათუმის ცენტრალურ ნაწილს გონიოს მიმართულებით. შესაბამისად, უკვე სტუმარს, ვიზიტორს ჩვენი ქალაქის მკვიდრებს შეეძლებათ თავისუფლად ფეხით ისეირნონ და ხიდით გადავიდნენ უკვე გონიოს სარფის მიმართულებით, რაც კიდევ მეტ პოპულარობას შეძენს და ცნობადობას აამაღლებს ჩვენი ულამაზესი შავიზღვისპირეთის ქალაქ ბათუმის. მაგნოლიის კომპლექსი მინდა გავიხსენო, ეს არის სამშენებლო კომპლექსი მაგნოლია, რომელიც არის სავალალო მდგომარეობაში შეიძლება თამამად ითქვას. დღეს ჩვენ არ უხდება ბათუმს არ უხდება ბათუმს, ბევრ შენიშვნას ვღებულობ, ბევრი მომართვა სოციალური ქსელებით, რათა თხოვნით მოგვართავენ, იქნებ შესაძლებელი იყოს ახალი იერსახე მიეცეს, შეიფუთოს ეს შენობა ნაგებობა და მინდა გითხრათ, რომ უკვე დაიგეგმა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, ჩვენ გვაქვს გეგმა უახლოეს პერიოდში გამოცხადდეს ტენდერი პროექტის შეძენაზე, რათა უკვე თანამედროვე იერსახე მიექცეს ამ საცხოვრებელ კომპლექსს. და რა თქმა უნდა, არდაღანის ტბა, ეს არის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ჩვენი ქალაქის, რომელსაც ჭირდება მოწესრიგება, განახლება, ახალი ბილიკების, გარეგანათების, შადრევნის თვითონ განახლების გეგმა და მე ვფიქრობ ძალიან მალე ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა დავიწყოთ ეს პროექტი, რათა კიდევ მეტი სიცოცხლე შევმატოთ ბათუმს, მეტი ესეთი საინტერესო ლოკაციები იყოს ჩვენი ქალაქისთვის, მნიშვნელოვანი ლოკაციები და ამაში დაიხარჯება მაქსიმალური ენერგია. ასევე მინდა ორი სიტყვით სამდე ოცნების ქალაქამდე მივალთ, სამედიცინო დაწესებულებების მშენებლობა ვახსენო, სულ ეხლა ხანს ჯანდაცვის მინისტრთან ჩვენ ვიმყოფებოდით რესპუბლიკური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც 3 ახალი ობიექტი შენდება, სამედიცინო დაწესებულება, სასწრაფო დახმარების ცენტრი, ნომერ 1 ბათუმის პოლიკლინიკა და ასევე პედიატრიული ცენტრი, რაც დამატებით სიმძლავრეებს მისცემს ჩვენს რეგიონს, რა თქმა უნდა ჩვენ მუშაობთ სერვისების გაუმჯობესებაზე და ეს ინფრასტრუქტურა ხელშეუწყობს ჩვენ რეგიონის განვითარებას და წარმატებას. და ბოლოს მივალ ოცნების ქალაქთან, ეს იცით რომ არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, პირველი ფაზა უკვე დასრულებული არის, 600-მდე ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი, თუმცა მეორე ეტაპის მშენებლობა მიმდინარეობს
დაახლოებით 2028 წლისთვის არის გეგმა გრაფიკის მიხედვით, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს თარიღი მოვწიოთ უფრო ახლოს, რათა 1077-მა ოჯახმა კიდე დამატებით მიიღოს საცხოვრებელი ფართი. და ჩვენი ხელწერა არ არის მხოლოდ კორპუსის მშენებლობა. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი სრულად მიმდებარე ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურის მოწყობა. საუბარი არის გზების მოწყობაზე, ტროტუარების, რეკრეაციული ზონის, საბავშვო ზონების, ასევე უახლოეს პერიოდში დაიწყება საბავშვო სახლის მშენებლობა და დაგეგმილი არის სკოლის მშენებლობაც. ვფიქრობ, ეს იქნება მულტიფუნქციური კომპლექსი, რათა იქ მაცხოვრებლებს მიეცეთ საშუალება ღირსეულად იცხოვრონ და კონდეთ სრული სერვისები გაუსვლელად იმ ტერიტორიიდან. სხვა და მთა უნიკალურობით გამოარჩევს ხო აჭარას ეს დღე-დღეზე უნდა გაიხსნას უკვე ხო ტურისტული სეზონიც. აი დღეს როგორ ხდება უკვე ტურისტებს და რა ასელოდებით აი ამ სეზონზე უკვე ბატონო ზურაბ. დიახ, ზოგადად ტურიზმი ჩვენი რეგიონისთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება და ტურისტული კარიბჭეც არის გარკვეულწილად ჩვენი ქვეყნისთვის. აჭარა 6-ვე მუნიციპალიტეტი. მინდა გავიხსენოთ ციფრები 2025 წლის 5000-ზე მეტი საერთაშორისო ფრენა განხორციელდა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში და გვაქვს მოლოდინი, რომ წელს ეს ციფრი გაიზრდება. რა თქმა უნდა, ტურიზმის მრავალსახეობა არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ დავანგრიეთ სტერეოტიპი და ოდიდანვე გარკვეული პერიოდის უკან ბათუმი ითვლებოდა მაინც საზაფხულო ესე ვთქვათ ტურისტულ ადგილად, თუმცა ჩვენ დღეს ნამდვილად შეგვიძლია უმასპინძლოთ 4-ვე სეზონზე სხვადასხვა მიმართულებებს, მათ შორის საქმიან ტურიზმს. ესეც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება. ჩვენ ვხედავთ, რომ ბათუმში შემოდგომა გაზაფხულის ზამთრის პერიოდშიც ძალიან ბევრი კომპანიები, ძალიან ბევრი ვიზიტები, სხვადასხვა საერთაშორისო ფორუმები, კონგრესები, სემინარები იმართება და მთავრობა მაქსიმალურად ხელს უწყობს, რათა ჩართულობა იყოს მაქსიმალური რეგიონის 4-ვე სეზონზე ზუსტად ამ მიმართულებით. ასევე არ შემიძლია არ თქვა აგრარული ტურიზმი, სამთო-სათხილამურო მიმართულება, ექსტრემალური ტურიზმი, კულინარია. ეს არის ის სავიზიტო ბარათი და ის მიმართულებები, სადაც ჩვენ შეგვიძლია ძალიან ღირსეულად და კარგად წარვდგეთ ვიზიტორების წინაშე. და ერთი მიმართულებაც არ შემიძლია არ აღნიშნო სპორტული ტურიზმი, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად სიმბოლურიც არის ეს დღეები აჭარაში იმართება ახალგაზრდული სოფლიო ახალგაზრდული ფესტივალი, ოლიმპიური ფესტივალი, 1200 მონაწილე, 17 სახეობა სპორტის დღეს წარმოდგენილი არის ბათუმში, სხვადასხვა რეგიონები. ვფიქრობ, ეს და სხვა საერთაშორისო ღონისძიებებისთვის აჭარა სრულად მზად არის. არის შესაბამისი სპორტული ინფრასტრუქტურაც, სპორტული მოედნები და ზუსტად ეს საკითხებიც იყო მსჯელობაში ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, ვინაიდან სულ ეხლა ჩვენ მოვიმნახულეთ ხულოს მუნიციპალიტეტში მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსი, დაგეგმილი არის ქედაში, ხელვაჩაურში, ქობულეთში მრავალფუნქციური კომპლექსების მოწყობა სპორტული მიმართულებით, ასევე რაგბის მოედნების განახლება, აშენება, ეს არის ჩვენი რეგიონის და ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი. მე ვფიქრობ, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები ასევე მივიღოთ სპორტული გუნდები, რათა აქ ჩაატარონ სპორტული შეკრებები, რათა გადამზადება მოხდეს მათი აჭარაში. დარწმუნებული ვარ, ეს მიმართულება ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის. ინვესტიციები, გუშინ ჩვენ ვნახეთ ინვესტიცია ქობულეთზე, იქ ღილსი, ეს ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, არა მარტო აჭარის მოსახლეობისთვის, მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის. უფრო ჩავშალოთ ეს თემა, რა ხდება ამ მხრივ რეგიონში. მადლობა ბატონო ვახო ამ კითხვისთვის, ეს არის ზუსტად ის მიმართულება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ზუსტად როცა თქვენ ახსენეთ გუნდი, ახსენეთ სამთავრობო გუნდი, ფერხულში ვინ როგორ შეძლებს მუშაობას, ზუსტად ინვესტორებთან მუშაობა არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა მოხდეს ინტეგრაცია, ინტერესების დამთხევა როგორც ინვესტორების, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის. და დღეს ჩვენ ვიხილეთ კიდევ ერთი წარმატებული პროექტი, გუშინ იყო პირდაპირ ეთერი ქალაქ ქობულეთიდან. ისეთი ცნობილი ბრენდული კომპანია, როგორც არის Swiss Hotel, შემოდის ოპერირებით აჭარის რეგიონშიც
და ქალაქ ქობულეთში განხორციელება ინვესტიცია 300 მილიონი დოლარის ოდენობით. ეს არის მეტი დასაქმება ადგილობრივებისთვის, ძალიან დიდი წარმატებაც, სამუშაო ადგილების შექმნაც, ათასობით ადამიანი იქნება ჩართული ამ პროექტში. ზუსტად ეს პროექტი, მსგავსი პროექტები, რომელიც ხორციელდება მთელი აჭარის მასშტაბით, მათ შორის თქვენ ახსენეთ Eagle Hills-ი, რა თქმა უნდა, ესეთი მსხვილი კომპანიები აძლევს ბიძგს სხვა კომპანიებს, რათა აჩვენონ, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა, საქართველოში არის მოქნილი საგადასახადო სისტემა, ნაკლებია ბიუროკრატია, doing business-ში ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი მაჩვენებელი, წარმატებები გვაქვს და შესაბამისად ზუსტად აი ეს გარემო სახელმწიფოს ხელშეწყობა, მთავრობის ეფექტური მუშაობა აძლევს შესაძლებლობას ინვესტორებს დააბანდონ თავიანთი კაპიტალი უშუალოდ ჩვენ ქვეყანაში და მივიღოთ ბევრი წარმატებული პროექტი. და ზუსტად ამ კონტექსტში ბატონო ვახომი არ შემიძლია არ თქვა ჩვენი მართლაც მთის ბრილიანტი ახალი სამთო-სათხილამურო კურორტი გოდერძი, მისი განვითარება დღეს 10-ზე მეტი სასტუმრო კომპლექსი უკვე შესული არის ფაქტიურად ან სხვადასხვა ეტაპებს გადის ექსპლუატაციაში შესვლასთან დაკავშირებით. ხედავთ რომ წლიდან წლამდე მეტი ტურისტი ამოდის მთაში. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა არა მხოლოდ ზამთრის პერიოდში, არამედ ზაფხულშიც მივიღოთ ტურისტები, ვინაიდან იქ გვაქვს შესაძლებლობა დავათვალიერებიოთ მაღალმთიანი აჭარა სრულად, გაუმასპინძლდეთ, ვანახოთ არაჩვეულებრივი მწვანე ტბა, ვანახოთ ჩვენი უნიკალური ალპური ბოტანიკური ბაღი, ასევე ბეშუმი, კურორტი ბეშუმი. ფიქრობ, რომ ეს ზუსტად მთის შესაძლებლობები არის ძალიან კარგად გამოსაყენებელი და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისათვის. პლუს დღეს დაგეგმილი არის ახალი საბაგირო გზის მოწყობა დამატებით, მესამე საბაგირო გზის მოწყობა, პლუს სათხილამურო გზის მოწყობა დამატებით მოყვარულებისათვის. ფიქრობ, ეს შესაძლებლობები მეტ ძალას შეძენს და შესაძლებლობას რათა მთაში ავიყვანოთ მეტი დამსვენებელი, მეტი ვიზიტორი. ასევე არაჩვეულებრივი ხულოს მუნიციპალიტეტი, სადაც დაგეგმილი არის დაბიდან საბაგიროს გზის გადაყვანა სოფელ თაგომდე, სადაც არის არაჩვეულებრივი ტურისტული ლოკაცია და ფიქრობ, იქაც წინ გველის ბევრი წარმატება. ეს მინდოდა მაინც გწოდნოდათ და რა თქმა უნდა მუშაობა გრძელდება სხვადასხვა მიმართულებით. ბატონ ზურაბ, არაფრით არ შემიძლია არ გკითხოთ, თქვენ იცით აჭარის ტელევიზიის შენობის მდგომარეობა, ეს არ დაწყებულა გუშინ და ძალიან დიდი პრობლემა აქვს ამ შენობას. მარტო ტელევიზიის ხელმძღვანელობა ამ პრობლემას ვერ გადაწყვეტს. პირადად თქვენ რა შეგიძლიათ გვითხრათ, რა ეშველება აჭარის ტელევიზიის შენობას? ბატონო ვახო, მინდა სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი მთავრობისთვის, მათ შორის საზრუნავი საკითხია და ჩვენი ამოცანა არ არის რაღაც დროის მოკლე მონაკვეთით მოვაგვაროთ ეს პრობლემა და დროებით გამოვნახოთ ფართი, სადაც შეიძლება მრავალფუნქციურ რომელიმე კომპლექსში შევთავაზოთ ტელევიზიას გადასვლა. მე ვფიქრობ, ჩვენი ტელევიზია და თითოეული მუშაკი იმსახურებს ღირსეულ პირობებში მუშაობას. და ზუსტად ჩვენი ხელისუფლების გადაწყვეტილებით, ჩვენ გავმართეთ კონსულტაციები მათ შორის ცენტრალურ ხელისუფლებასთან. ჩვენ გეგმავთ და არის რამოდენიმე ლოკაცია გამოყოფილი, სადაც აშენდება ახალი ტელევიზიის შენობა. ეს იქნება მრავალფუნქციური შენობა ნაგებობა, ზუსტად მორგებული თავიდან ბოლომდე ინტერესებზე, ტელევიზიის ინტერესებზე, დაწყებული გარესივრცით, თავისი პავილიონებით, სტუდიებით, საოფისე ფართებით, სადაც არა მხოლოდ ტელევიზია, არამედ რადიოც და ყველა ქვედანაყოფისთვის იქნება შესაბამისი სივრცე. პროფესიონალ გუნდთან ერთად ჩვენ ვიმსჯელებთ. უახლოეს პერიოდში გამოცხადდება ტენდერი პროექტზე, გათვალისწინებული იქნება ინტერესი ტელევიზიის თანამშრომლების და ფიქრობ, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა როგორც პროექტის დაწყების აღნიშვნის და საძირკვლის ჩაყრის, ასევე ერთად გავხსნით თანამედროვე ტიპის ტელევიზიის შენობას, რომელიც იქნება ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ჩვენი ანუ ეს პროექტი ძალიან მალე დაიწყებს სტარტს. ეს პროექტი აუცილებლად დაიწყებს სტარტს, ეს არის ჩვენი პრიორიტეტი და მინდოდა დღეს ძალიან დიდი მადლობა.
მე თქვა, რომ ეს პროექტი უახლოეს პერიოდში დაიწყება. ძალიან დიდი მადლობა. ერთი თვის წინ ჯერ კიდევ ვიყავით თქვენ საქართველოს ელჩი აზერბაიჯანში. რა ნიშნულზე დატოვეთ ეს თანამდებობა? როგორი არის დღეს ჩვენ პარტნიორ ქვეყანასთან ეს თანამშრომლობა და რა ხდება დღეს? დიდი მადლობა. ნამდვილად დიპლომატიური სამსახური და გამოცდილება, რომელიც მე მივიღე დიპლომატიაში, ვფიქრობ ძალიან წამადგება დღეს ამ პოზიციაზე და როცა ჩვენ საუბრობთ ინვესტიციების მოზიდვაზე, როცა საუბრობთ წარმატებაზე, როცა საუბრობთ ჩვენს პოტენციალზე, მათ შორის სატრანზიტო პოტენციალზე, შუა დერეფნის განვითარებაზე, ჩვენ სამეზობლოს აქვს ძალიან დიდი როლი, მათ შორის ქართულ-აზერბაიჯანული ურთიერთობების, რომელიც არის ძალიან მაღალ ნიშნულზე. თქვენ ხედავთ, რომ დინამიკა ურთიერთობრივი ვიზიტების არის ძალიან ინტენსიური, გვაქვს შესაძლებლობა ვიმსჯელოთ სხვადასხვა მნიშვნელოვან პროექტებზე ქვეყნებს შორის, როგორც პოლიტიკურ ჭრილში, ასევე სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების თვალსაზრისით. სავაჭრო ბრუნვა გადაახტა $1 მილიარდ და ვფიქრობ, წელს უფრო შთამბეჭდავი ციფრები გვექნება და ასევე მსჯელობა იმ მნიშვნელოვან პროექტებზე, რომელსაც ქვია შუა დერეფანი, როგორც აღვნიშნე, ასევე ის პოტენციალი, რომელიც ჩვენ გვაქვს განახლებადი ენერგიის თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ ორივე ქვეყანა მუშაობთ ღრმაწყლოვანი ელექტროკაბელის გაყვანაზე და გენერირებაზე განახლებადი ენერგიის. ასევე ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზა, რომელიც სულ 2 დღის უკან იყო პრეზენტაცია და დასრულდა ეს პროექტი და 1 მილიონი ტონიდან 5 მილიონ ტონამდე იქნება შესაძლებლობა ამ რკინიგზას გაატაროს ტვირთები. ის დინამიკა ურთიერთობების და ის ხელშეკრულება ჩვენ გვაძლევს საფუძველს ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ ძალიან მაღალ ნიშნულზე. ძალიან სასიხარულო იყო, რომ სულ ეხლახანს გადაწყდა და უკვე დაიძრა სამგზავრო მატარებლები ბაქო, თბილისი და შემდგომ ბათუმის მიმართულებით, რაც გააძლიერებს ტურისტულ პოტენციალს და შესაძლებლობებს და ნაკადებს ჩვენი მიმართულებით, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას გულისხმობ და რა თქმა უნდა, ბაქო-თბილისის სუფსის მილსადენი სოციალური გაზის თვალსაზრისით პროექტის განხორციელება, ასევე ელექტროენერგიის ექსპორტი, იმპორტი, ეს ყველა ის საკითხები არის, რომელიც დგას დღის წესრიგში და უკვე არის ხელმოწერილი. ზუსტად ეს არის იმის დამსახურება, რათა ჩვენი ქვეყნის ლიდერები საუბრობენ და ჩვენ გვაქვს კონკრეტული შედეგები. ბატონ ზურავ, ასევე როგორც დიპლომატს მინდა კითხოთ, რა ნიშნულზე არის დღეს ჩვენი ურთიერთობა დასავლეთთან? ხედავთ სხვადასხვა სახის განცხადებებს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან წამოვიდა პოზიტიური განცხადებებიც. თქვენ როგორ უყურებთ აი ამ პროცესებს, რაც ხდება დასავლეთთან? დიახ, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დგას დღის წესრიგში. ჩვენ ვხედავთ გამოწვევებს, ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს სოფლიოში არის ძალიან დიდი გამოწვევები და სამეზობლოში და რეგიონშიც არის ძალიან დიდი რყევები. და ზუსტად ამ ფონზე ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხელისუფლების პრაგმატული პოლიტიკის შედეგი არის დღეს მშვიდობა ჩვენს რეგიონში, ჩვენს ქვეყანაში. და ზუსტად როცა ჩვენ საუბრობთ ინვესტიციებზე, საუბრობთ პროექტებზე, ეკონომიკურ ზრდაზე, ეს არის ზუსტად საქართველოს ხელისუფლების 24 საათიანი მუშაობის შედეგი. და ამ ფონზე როცა ჩვენ ვცდილობთ, რომ გავამყაროთ ეს კონტაქტები, გავამყაროთ ურთიერთობები და რა თქმა უნდა, ჩვენი ხედვა არის ერთობრივი პროექტების განხორციელება, მუშაობა და მისწრაფება ევროპისკენ და ჩვენ გვაქვს ევროპასთან საერთო ევროპული ღირებულებები. ჩვენ გვესწის ამ ფონზე ცალკეული პოლიტიკოსების მხრიდან, ცალკეული ჯგუფების მხრიდან სხვადასხვა განცხადებები, რომელიც ეწინააღმდეგება ამ საერთო დიდ კურსს. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ჩვენი ხელისუფლების სწორი მიდგომები, სწორი მესიჯები, რომელიც დაფუძნებულია ურთიერთპატივისცემაზე, რაც დაფუძნებულია ტრადიციებზე, ქვეყნის ღირებულებებზე. ეს არის მთავარი ჩვენი სათქმელი სიტყვა და დარწმუნებული ვარ, დროთა განმავლობაში ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ შედეგს და ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად დავდებთ საერთო შედეგს ჩვენი ქვეყნების, ჩვენი ურთიერთობების ხვალინდელი დღისთვის. და ბოლოსკენ მივდივარ, ბატონ ზურაბ, და მინდა კითხოთ ასევე. ქუჩაში მოძრაობთ თქვენ ფეხით. მე პირადად 2 დღე ჩამოვედი და ორჯერ დაგინახეთ. ბულვარშიც
გამლელებმა იქ ადამიანები არიან მუდმივად საუბრობენ, რომ ყოველ დილას მიდიხართ. რას იღებთ ხალხთან საუბარში? მადლობა ბატონო ახო. მე დიდი სიამოვნებით მოგიპატიჟებთ და კვლავ შეგვიძლია ერთად გავიაროთ და მოусმინოთ ხალხს. იმიტომ რომ როცა ზიხარ შენს კაბინეტში ეს არის ერთი, მაგრამ როცა გაქვს ხშირი ურთიერთობა შენს მოსახლეობასთან, ეს არის აბსოლუტურად სხვა ძალა, სხვა პასუხისგებლობაც, სხვა გამოცდილებაც. და ეს არ არის მხოლოდ ბათუმი, ჩვენი გუნდი ყოველდღიურ რეჟიმში ვართ ჩართული 6-ვე მუნიციპალიტეტში. და ესე გაგრძელდება, ვინაიდან ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ადგილზე მოვისმინოთ, გავეცნოთ იმ პრობლემებს, იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც დგას მოქალაქეების წინაშე, რათა გაუმჯობესოთ ხალხს პირობები, ცხოვრების პირობები. ეს არის რა თქმა უნდა უმთავრესი. და ამავდროულად რჩევები, კონსულტაციები, რომელიც ჩვენ გავდივართ ჩვენს მოსახლეობასთან ერთად ყოველდღიურ რეჟიმში, ჩვენ გვადგება ყოველდღიურ ცხოვრებაში. მიხარია, რომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, დილაობით, განსაკუთრებით სამითაობა ბათუმელებს ხვდებით და გვაქვს ჯანსაღი ზოგჯერ კამათიც, მსჯელობაც, ართა სხვადასხვაობაც, თანხმდებით ზოგიერთ საკითხებზე, სადაც გვჭირდება დამტკიცება თუ ჩვენი ხედვა რატო არის ესე. დებატებიც გაქვთ ხოლმე. დებატებიც გვაქვს, მაგრამ ეს არის ჯანსაღი დებატები და რა თქმა უნდა ჯანსაღი დებატებიც არის აუცილებელი. ფიქრობ მომავალშიც გაგრძელდება და ჩვენ შევძლებთ ერთად ვაშენოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი რეგიონი. წარმატებებს გისურვებთ ბატონო ზურაბ, მადლობა რომ პირველი, ასე ვთქვათ, ვრცელი ინტერვიუ, სწორედ ჩემს გადაცემას მიეცით. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს ვეთქვი, რომ უკვე ორშაბათს საღამოს 9-ზე თავისუფალი სივრცე პირდაპირ ეთერში დაბრუნდება, ასე რომ ორშაბათამდე გეგმშვიდობებით ნახვამდის.